ახვალელო, ნახე რა მთელ რაღაცა გიყიდა. ამაზე თათერია ფასი ბიჭო. ეს ხუჩუჩას იყო ბიჭო. შეგიძლია იფარსო და იფარსო. არა შეცა ის მე შეგჭა მერე. ნახე, დედას გამცემ ხო არ იღებ მართლა. კეისი გიყიდე, ტელეფონს მერე გიყიდი. მოგესალმები ძვირფასო გამომწერებო, ეს არის ასიმას განხუთები. მე ვარ ამ გადაცემის წამყვანი, როგორ გიკითხოთ, იმედია კარგად. დღეს არის შეხმარებულების დღე, 14 თებერვალი და დღევანდელ დღეს აღნიშნავენ შეხმარებულები ერთად. ერთმანეთს ულოცავენ, ერთმანეთს ესიყვარულებიან და საჩუქრებს ჩუქნიან. დღეს არც მე არ ვარ გამონაკლისი და მინდა ჩემ შეხმარებულებს საჩუქრები ვაჩუქო. დავიწყოთ თქვენთან ერთად და ვნახოთ რა საჩუქრები ვაჩუქე ჩემ შეხმარებულ. საყვარელო, ნახე რა მთელ რაღაცა გიყიდე. დღეს საღამოს რომანტიკული საღამო და მოგიცხო. აი შაფალიურიც არის, აი ვარდიც არის და ჩიქა არის. ერთი, მაგრამ ორივე დავლებთ. სანამ საჩუქრებს გაჩვენეთ, მანამდე მინდა გითხრათ, რომ ჩემი გადაცემის სპონსორია აი ეს ლობიანი, მაგარი ლობიანი. ჩაკბიჩე და შეიხვარე. მაშ ასე დავიწყოთ და გამოვიღოთ პირველი საჩუქარი. ეხლა გაჩვენოთ რა მაგარი საჩუქრები უყიდე ჩემ საყვარელ ფრანჩია გოჩს. პირველი ეს არის, აი ეს მაგარი საფონი გიყიდე საყვარელო. იმედია მოგეწონება. სამი წალია, თვის ბოლომდე გეყოფა. ვარდის სუნი აქვს, ვარდიც გაჩუქე და აი ეს საფონიც გაჩუქე. ბიჭო, ეს რა ფასი რა თუ არ წააშორე? ჰა, აი ეს გათიში წავაშორო. ან მერე წააშორე და ის უფრო ძვირი დათერე. საფონი ვაჩუქე, აი ეს მაგარი კრემი ვაჩუქე, წითელი შეფუთვა, საკაიფო შეფუთვა. აი ესე გახსნი, ჩუმად ხო არ გახსნი, ეს მაინტერესებს რა არის. არა იყოს. ამაზე თათერია ფასი ბიჭო. ლარნახევარი პივეცი. მოკლედ ძვირფასებო, აი მას წაისვავ და ყველაფერი კარგად იქნება. დაგიმშვიდდება თქანი, საერთოდ აღარ გექნება თქანი. უკანოთ ივლით. მე ხა სპეციალურად ავარჩი ეს წითელი ფერები, იმიტომ რომ სიყვარულია წითელი თვითონ. გული წითელია. ამიტომ წითელი სიყვარული გაჩუქე და გაჩუქე ბედნიერება და სიყვარულები ჯანმრთელობები. შემდეგი არის აი ესა, უი ეს არა. აი ესა ეს ხუჩუჩას იყო ბიჭო. ეს ამისია, ამისი. ბოდიში რა ძვირფასო გამომწერებო, ეს ხუჩუჩა გოგოსთვის მინდოდა. ეს ჩავაქროთ, რომ ცოტა ეკონომია გავაკეთოთ. საღამოსთვის დავჭირდება. კიდე ეს არის, აი მაგარი ხელთმანები გიყიდე ზამთარში გამოგადგება ბაქურიაში რო წახვალ გუდაურში, აი მას გაიკეთებ, წითელი ხელთმანები გიყიდე. ემი ზომა. აი ეს გაიკეთე, აი ესე. აი ნახე რა ლამაზია. ბაქურიაში რო წახვალ აი დაგუნდაო, ხელები არ გაგიხინება, საკაიფოდ კეთდება გუნდა ესროლო. მეორე ის არის, რომ შეგიძლია საღამოს კაბაზე ჩაიცვა, აი ესეთი წითელი ხელთმანები გექნება. შემდეგი არის აი ესა. აი ეს მაგარი საკაიფო რაღაცა არის. ქუსლების სახეხი. შეგიძლია ქუსლები გაიხიხო ხოლმე. სულ ახალია. არავის არ ხმარია ვაფშე. აი ამასაც აწერია ფასი ბიჭო. ნუ კაი ვაღიარებ 3 ლარი მივეცი. კიდე გიხიდი აი ესა. სულ რო ამბობ ხოლმე მინდა, აჰა, გიხიდე. კიდე გიხიდი აი ესა. წითელი გიხიდე, წითელი თან. მაგარი რაღაცა არის ესა. მრავალჯერად გამოყენების არის. შეგიძლია იფარსო და იფარსო. იფარსო და იფარსო. მე ხა ცხრებზე სხვა რაღაცებს ხმარობ, მაგრამ ნუ შენ გამოგადგება. თუ არ გამოგადგება, აი ეს დაიხმარე მერე. მოხვება, ბევრი არის ამაში. გეყოფეთ 3, 4, 5 თვე გეყოფა. ძირფასო გამომწერებო, ჩემი გადაცემის სპონსორია ჯისო ავტოგრუპი ფილადელფიიდან. ლინკი აღწერაში იქნება. შეგიძლიათ ძვირფასო გამომწერებო, დაწეროთ კომენტარებში, რომელი ნივთების განხუთვა გინდათ რომ ნახოთ ჩემ გადაცემაში. დაწერეთ, მე მოვიფიქრებ აუცილებლად განხუთავ. ჩაკიდე ხელი ლობიანს და შევოიარე მთელი სამყარო. მე მარტო ეს არ მიყიდია ჩემი საყვარელი ფრანჩიასთვის. მე ვიყიდე კიდე აი მაგარი საჩუქრები. აი გაჩვენებთ ეხლა. აი ესეთი მაგარი წამწამები უყიდე. წამწამი უნდოდა, ძალიან უნდოდა და უყიდე. ეხლა მაგარი წამწამები ექნება, მაგარი თვალები იქნება. აი ესეთი მაგარი პომადა. ნახე რა ლამაზი ფერია. ისე მაგარი საკაიფო სუნი აქვს. აი მიჩნდება სუნი რომ უქ ბიჭო შევჩამო. არა შეცა ის მე შეგჭამ მერე. ესეც აი ესეთი მაგარი პომადა. ვა ამას ფასი არ აწერია, კაია ეს უკვე. ამას ძალიან ძვირი გადავიხადე. აი ესეთი მანიკური გიხიდე კიდე, აი ესეთი მანიკური. ამასაც მაგარი საკაიფო სუნი აქვს. საღამოზე დაჯდები და ეს წაისვა. თითებში წაისვა. აი ეს მანიკური უკვე შენია. დაიჯერე. ეს მანიკური შენია. კიდე აი კიდე მაგარი რაღაცა უნივერსალური მაგარი რაღაცა გიხიდე. მაგრამ პროსტო გავხსნა ბიჭო ისა. მე ესე შევქრავთ. ხო, კაი. მაშინ ხსნი. აი ნახეთ გაჩვენოთ. აი ასეთი მაგარი უნივერსალური სავარცხელი გიხიდე. და მერე ნახე რა უნდა გააკეთო? აი ესე უნდა გააკეთო. აი მას გააკეთე, მერე თმებს აი ჩამოივარცხნი ესე. მაგარია. მერე ესე აი ესე ჩაკეცავ, აი ესე ჩაკეცავ, ჩაიდებ. ვაფშე მე ეს მე ხო არ დავითოვო. მე მგონი მე უფრო დავითოვო, უფრო ჯობია, იმიტომ რომ მე უფრო გამომადგება ეს. კიდე გიხიდე, აი ესეთი მაგართ მისამაგრი გიყიდე. ხო გინდოდა ესა და გიხიდე. აი ესე გაიკეთებ, აი ესე. შენ რო პასტას რო იკეთებდი აი ესე იმას თმაში. პასტა გადააგდე. აღარ გინდა პასტა. აი ეს გიხიდე. გაიკეთე, სადაც გაგიხარდება, აი გაიკეთე. კიდე გიხიდე აი ესა. აი ეს გიხიდე, აი ესა. მაგარი რაღაცა არის. აი მას აი ესე გააკეთებ, რაღაცები უნდა იჩალიჩო და თმასაც მაგარ ფერში დაისვავ. და აი ესეთი გოგო გახდები. ხო, კიდე უნდა გაჩენოთ აი რა გიხიდე კიდე. აი ეს მაგარი სუნა მოგიხიდე. ძალიან მაგარი სუნი აქვს. დაისხავ და დაგეხრება ბუზები, ისა, ბუზები დაგეხრება ხალხი. ეს რა მაგარი დუხი გასკია, ეს რა მაგ სად იხიდე ყველა შეკითხება, ისეთი მაგარი სუნა მოგიხიდე. აი ესეთი გოგო ახატია. მაგრამ შენ უფრო ლამაზი ხარ. შენ უფრო ისეთი ხარ რა რაღაცნაირი. მაგარი ფრანჩია ხარ შენ. და მაგარ ჩემ გულის სწორი ხარ. მაგრამ მიხვარ ხარ, მაგრამ მევასებ. всё, ამაში აღარაფერი აღარ არის, მორჩა და ეხა კიდე უნდა გააჩეროთ რა უხიდე ჩემ პატარა ფრანჩია გოგოს. ჩემ პატარა ფრანჩია გოგოს. ეს იმისია ბიჭო. ეს იმისი არის. ხუჭუჭასია ესა. ეს არ ჩასვა. ხუჭუჭას კიდე ნახე რა უხიდე. მაგარი რაღაცა უხიდე ხუჭუჭას. ხო არ იღებ ე? ნუ. ნახე, დედას გავცემ, ხო არ იღებ მართლა. აი ნახე. ნახე რა მაგარი რაღაცა უხიდე ბიჭო. მაგარი რაღაცა არის. ესა გული ჩემ ხუჭუჭას მაგრა გაუხარდება. რო გინდოდა ტელეფონი, кейსი გიყიდე, ტელეფონს მერე გიყიდი. ხო, კიდე მაგარი რაღაცა გიყიდე. აი ეს გიყიდი, აი. მანქანას მერე გიყიდი. ესე იგი, მანქანას, ტელეფონს მერე გიყიდი. მანამდე აი ვით გაერთე. მოკლედ ძვირფასო გამომწერებო, აი ესეთი მაგარი ნივთები უხიდე ჩემ შეხვარებულს. მე გილოცავთ ვალენტინობის დღეს და იხავით შეყვარებულები. გიხვარდეთ ერთმანეთი. ვისაც ჩვენი არხი გამოწერილი არა გაქვთ, შეგიძლიათ ეხლავე გამოიწეროთ. ან ერთ წუთის მერე გამოიწეროთ. არ არის პრობლემა. მთავარია გამოიწეროთ. სახმარელო, კიდე ერთი მაგარი საჩუქარი გაჩუქე. აი გაჩვენო ეხლა. აი ეხლავე გაჩერებ. აი ეს აი. აი ესეთი მაგარი წითელი დათუნია გაჩუქე. შენია ეს წითელი დათუნია. რბილია ფუმფულა საყვარელი დათუნია. აი ამ ხელაა. დიდია, დიდი, ძალიან დიდია. მოკლედ ჩემო ძვირფასო გამომწერებო, დღეისათვის სულ ეს იყო. აი ესეთი მაგარი საჩუქრები ვაჩუქე ჩემ ლამაზ ფრანჩია გოგოს. უნდა დაგემშვიდობოთ კეთილი სურვილებით და მადლობა გითხრათ რომ გიხურებდით. მომავალ შეხვედრამდე.